Ağon ay აღმოსავლეთი შევტრიალ და თიქით, სადაც საითაც საკურთხეველი აქვს ტაძარს, აღმოსავლეთი არიან. Ay რაც აქ არის. Ეს რო შევადაროთ ისეთ ადამიანს, რომელსაც თუ რამე შეეშალა თავის საქმის გამოსწორება რო შეუძლია. Და აქ რაც არის, იქ ისეთი რამე არო თავის საქმის გამოსწორება უკვე აღარ შეუძლია. Რა შეიძლება იყოს? Რა? Araferi, ne bismeri pasuhi misagebi ya isi. Ha, kari araferi. Ha? Asa nivti de, siz eti nivti, öyle bas, sakşi koyla. Aka siz eti nivti bi de, eset koyla gekne bat, sakşi dartsum ne buluyor. Modi, რაღაც გავაკეთეთ. აბა ჯვარიო. ხატი? აი ხლა მითხარით ეს ფურცელი რატო გავაკარით და რა შეიძლება? სხვათა შორის რაც ვერსიები ითქვა, იყო სწორი პასუხი, მაგრამ ვინც სწორი პასუხი თქვა, იმაზე გაეცინათ. არა და სწორი პასუხი ის იყო. ფანქარი. აი რა ქვია შენ კუდრაჭა? რა? თაკო, თამარი, ხო? თამარი, თაკო, შენ გენაცვალე. აი, თაკომ გამოიცნა. ესე იგი, როგორ ადამიანს, ფანქარი როგორ ადამიანს მივამსგავსოთ, რომელსაც რომლის საქმის გამოსწორება შეიძლება თუ არ შეიძლება? შეიძლება, აი მაგალითად, აი მაგალითად, თაკომ გამოიცნა. ნახეთ? აი, რაღაცა შეცდომა გა და წაშლი, ნახე ფანქარს წაშლელი როა, ამეთი წაშლი. კარგი, ეხლა მითხარით ის რომელია, რომელსაც რომელიც ვერ გამოასწორებს? Ну, შეიძლება ეგეც ვიფიქრე, წამომეღო, მაგრამ ნუ აქ კალამი არ არის. აი, ფლომასტერი. ფლომასტერი. აი, თქვენ ძალიან გონიერი ბავშვები აღმოჩნდით. აი, ნახეთ. ამას ხო აღარ გამოასწორებს. Ერთადერთი შეგიძლია გამოასწორო იმით, რომ თქვა რომ აი შემეშალაო და გადაჯღაბრდი. მაგრამ უფრო გაუარესდება საქმე. ეგ იცი რას ნიშნავს? აი ჩათვალეთ, რომ ამ ფანქარს, ანუ იმ ადამიანს, რომელიც ამ ფანქარს გავს, აქვს უნარი, რომ შენდობა ითხოვოს, მაპატიო თქვას და გამოსწორდება ამის გაფუჭებული საქმე. Ამას არ აქვს უნარი, რომ შენდობა ითხოვს, გესმის? აი, რასაც გააკეთებს საქმეს, სიტყვა სიტყვის ვიღაცას ესე მოექცევა თუ ისე, ვერ ამბობს მაპატიეო. ამაყი ადამიანი გამართლებას უძებნის, აი ესე კი არა, ესე ესეო და კიდე უფრო იჯღავნებ, ფუჭდება. ესე იგი, ჩვენ აქედან რა დასკვნა შეგვიძლია გამოვიტანოთ, რომ როგორი ადამიანი არის ის, ვისაც არ შეუძლია რომ შენდობა ითხოვოს. Მაპა თავმაღალი, ამპარტავანი, აი რო სულ გონია რომ მართალია რა და არა და რომლის საქმე უფრო ლამაზი იქნება, ამისი თუ ამის? ფანქრის. საქმე უფრო ლამაზი იქნება, რომელსაც შეუძლია რომ ითხოვოს მაპატიო. ხო მართალი? სხვათა შორის ამ სიტყვას დღეს ბევრი კი ვერ ამბობს, მაპატიო. შენ მაგარი ბიჭი ხარ და იმიტომ ამბობ. ვერ ამბობენ, იმიტომ რომ აი ძალიან გვიჭის, ჩვენ ყველას გვიჭის იმის თქმა მაპატიო. მაპატიო ნიშნავს, რომ მე ვარ დამნაშავე და მაპატიო არავის არ უნდა რომ დამნაშავე იყოს. გესმით? ყველა არის მართალი. ყველას უნდა რომ თვითონ მართალი იყოს და სხვა მტყუანე იყოს. მთელი ლაპარაკობს როგორ არის თვითონ მართალი და როგორ არის სხვა მტყუანი. ხო მართალი? ახლა თქვენ უნდა მითხრათ ჩვენ ამაზე, ჩვენ საკვირაო სკოლაში ვისაუბრეთ გორში, მაგრამ აი ვილაპარაკობ. საშლელი რო აქვს, ეგ ვთქვით, რომ საშლელი რო აქვს, ხო ვთქვით, რომ შეუძლია რომ თავის საქმე გამოასწოროს. მეორე, აი ამ ფანქარში ყველაზე მთავარი რა არის?
Anu marto წვერი ეს ხო გულია მთლიანი. გული, ხო, აი ამ ფანქრის გული. გული. ეს ხე დახატავს. გარშემო რაც აქვს ხე, ხო ვერ დახატავს. შიგნით გული რაც არის ის ხატავს, ხო მართალია? აი ადამიანებშიც, ესე იგი ადამიანებში მთავარი არის გული. როგორი გული აქვს ადამიანს, ამას რაფერი გულიც ექნება, ხო ინფრად დახატავს. გარეგნულად როგორიც არ უნდა იყოს, მაგას ხო არ აქვს მნიშვნელობა. ეს ლურჯი იქნება, მწვანე, წითელი თუ რაფერი ხო არ აქვს მნიშვნელობა. რაფერიც გული აქვს ინფრად დახატავს. ადამიანიც ესე ბავშვობა. რაფერი კაბა ეცმევა, რაფერი შარვალი ეცმევა, რანაირი ტელეფონი ეჭირება თუ რა მანქანი თივლის, სულ ერთია. საქმეს რა აკეთებს ესე იგი? საქმეს, ესე იგი ადამიანში მთავარი არის გული. კარგი. ახლა ჩვენ ის ვთქვათ. აი მაგალითად ეს დავხატეთ, ბევრი ვხატეთ, რა მოუვა მე ამ წელს? დაპატარავდება. ან მოწდება. მე რა არის საჭირო? მე საჭიროა რომ გავთალოთ, ხო მართალია? გაუთლელი ფანქრით ხო ვერ დახატა? აი ადამიანზე რო ამბობენ ხოლმე, გაუთლელი კაცია, ის საქმეს ხო ვერ აკეთებს? ხო და? რა? გააკეთა და უკვე ვეღარ აკეთებს. კი ბატონო. აი წარმოედგინეთ ახლა რომ ეს ფანქარი იყოს სამხელა პატარა და მეორე ფანქარი იყოს დიდი. აი რომელს უფრო მეტი საქმე ექნება გაკეთებული? მაგრამ ამ გოგონამ რაც ქვა, ეს სწორია, იმიტომ რომ პატარას უკვე აქვს გაკეთებული საქმე, გესმით? პატარა ხო დაიხარჯა. ხო იყო ის დიდი და მერე დაიხარჯა, უკვე საქმეში დაიხარჯა. ესე იგი ადამიანის თუ არ დაიხარჯა, ისე არაფერს ვერ გააკეთებს. ისე საქმე არ გამოვა, ხო მართალი? ადამიანი უნდა დაიხარჯოს, თუ უნდა რომ რაღაც საქმე გამოვიდეს. კარგი, მოდი კიდე ერთი რამე ვთქვათ. აი ზოგჯერ არის რომ ადამიანის ცხოვრებაში ხდება განსაცდელები. განსაცდელი გესმით რა არის თუ არა? აი რაღაც სამწუხარო ამბავი ხდება, ან ავად გახდება ადამიანი, ან რაღაცას დაკარგავს, ან შეიძლება ვიღაცა გარდაეცვალოს, გესმით? აი საყვარელი ადამიანი, ან შეიძლება გამოცდა ვერ ჩააბაროს, ან ვიღაცა ეჩხუბოს და ასე შემდეგ. და ადამიანი აი როგორც ეს ფანქარი განსაცდელმა გადატეხოს, გესმით? აი ხო გინახიათ რომ ეს ადამიანი გატყდა, ვერ გაუძლო განსაცდელებს, ხო გაგონიათ? შეიძლება აი ამ ფანქარივით ესე გადატყდეს და ეს ფანქარი მერე აღარ გამოდგება, ხო მართალია? ა? ამიტომ რა უნდა გააკეთოს ამ ფანქარმა რომ არ გადატყდეს? უნდა განსაცდელს დაუთმოს ბავშვებო. უნდა აი მაგალითად სოფელში თქვენი მამები, პაპები მიდიან ხოლმე, რომელი ბალახი გადარჩეს და არ მოიჭრას, თქვენ თუ იცით, აბა? პატარა, ან მიწაზე როა დაწოლილი, ხო მართალია? ხო და ეხა ეს ფანქარი აი ადამიანი როგორი ფანქარივით უნდა იყოს, იცით? აი ასეთი ფანქარივით უნდა იყოს. ნახე? ამას ხო ვერ გადატეხავ? ხო და აი ესე უნდა იყოს, ადამიანმაც განსაცდელს უნდა დაუთმოს, თავი დაუხაროს, თქოს იყოს უფალო ნება შენ, რადგან შენს თავს ესეთი რამე მოხდა, ეტყობა ესე იყოს საჭირო, გესმით? და ამ დროს გადარჩება. ანუ რაც არ უნდა მოხდეს ადამიანის ცხოვრებაში, უნდა თქოს რომ ეტყობა ეს ჩემთვის ასეა უკეთესი. აი ჩვენ მერე პატარა მოთხრობს ჩავთავთ და იმას უყუროთ. ეტყობა ესეა უკეთესი და ამიტომაც მოხდეს ჩემს ცხოვრებაში, ესე უნდა იფიქროს. კარგი, ახლა აქ არის ნივთი, რომელიც ორი ცალი თუ გაქვს, კარგია. მაგრამ ერთ თუ სხვას მისცემ, ის უკეთესი. აქ არის ისეთი ნივთი, რომელიც პატარებს ძალიან უყვართ, უფროსებს ის უფრო უყვართ პატარებს რომ მიუტანონ. ა? მოდი აბა სხვადასხვა ვერსიები მოვიტანო. მოვიყვანო. საჩუქარი, კიდე რა? კბილეული. კბილეული.
Şokoladı. Ay mevtki rom, ori çali tuğa us kargiya mara er tuz kost misem upro kargiya met. Kek ori kampeti roga kizjobiya tu er tiro dakçeba. Vin memre ori kampeti gaçukos, sen upro kargiya tu er tiro gaçukos. Ori abe er tio. Ო ესე იგი კანფეტი 2 წალი რო გაგდა ერთს რო სხვას გაუყოფ, აი ნახეთ მინდა პაისია თონელი ასეთ რამეს ამბობს რომ შენ რო რაღაცას გჩუქნიან ამ დროს შენ ხორციელი სიხარული გაქვს. აი ხო გიხარია რაღაცა, მაგრამ შენ თუ აიღებ და იმას სხვას აჩუქებ, ამ დროს სულიერი სიხარული გაქვს. და ეს სულიერი სიხარული უფრო მეტია, უფრო ძალიან გიხარია ვიდრე ხორციელი სიხარული. თორემ კანფეტი შეჭამ და აღარ იქნება. სხვას რო გაუნაწილებ ეს დიდი ნუგეში იქნება ადამიანის სულში. ეს უფრო დიდი სიხარულია, ესმით. კვილათ რო დაგამახსოვრდეთ. ანა, მოდი ესენი ბავშვებს დაურიგე, აბა. აი თქვენ რო გამოიცანეთ ის არის. კანფეტებიო რო თქვით. ჰა? ჯერ ბავშვებს დაურიგე, თუ დარჩა მე დიდებსაც. აი სახარებაში ადამიანი არის შედარებული აი ამ ნივთს, რაც ახლა აქ დებს ერთი რაღაც, რომ იმის ნიშნად, რომ თვითონ უნდა დაიხარჯოს და სხვას უნდა გამოადგეს. რა იქნება? აქ ახლა შენ ფიქრობ, რომ ძალა დებს? შენ ფიქრობ, რომ აქ მუსკულები დებს? საშლელი, აბა კიდე რა შეიძლება იყოს? აბა აბა აქ სანთელიო ვიღაცამ თქვი. შენ თქვი? სანთელ. აი სანთელს რათვისება აქ, იცი? სანთელი თვითონ ხო ანთია, სხვას ხო უნათებს, თვითონ იწვება. აი სანთელი როდის არის გამომდგარი? აი როდის როგორც სანთელი როცა დაიწვება. აი მაგაშია სანთელ საქმე, როცა დაიწვება. ესენი არ გვინდა უკვე ზეთ. როდის არის გამომდგარი? როცა სხვისთვის დაიხარჯება. სხვას გზას გაუნათებს, მაგრამ თვითონ დაიწვევ, ანუ თვითონ ისრომ დაიხარჯება, მაგრამ სხვისთვის ნუგეში იქნება. ადამიანის ფუნქცია ის კი არ არის ბავშვებო, რომ აი გაერთოს, ჭამოს სხვას. აი მაგალითად ეხლა აქ ხო მოვიტანეთ ეს სკამები, ხო მოვაწყეთ რაღაცეები და მაგ სკამის ფუნქცია და მიზანი რა არის? აი რაში შინაარსი რა, რაში უნდა გამოდგეს? რო დაუჯდეთ? შენ რა ქვია კუდრაჭა? რამდენი წლის ხარ? საყვარელია. ხო და ნახე, აი ამ სკამზე თუ არავინ დაჯდება, მაგ სკამის ფასი რაღა იქნება? ხო არაფერში არ. ხო და ნახეთ ეს კამი თუ არაფერში ვარგა, თუ არავის გამოადგა. ადამიანი რამეში ევარგება თუ არავის გამოადგა? აი ამაშია საქმე. თქვენ ძალიან გონიერი ბავშვები ბრძანდეთ. ორი სიტყვა უნდა დავწერო დაფაზე და თქვენ უნდა მითხრათ, ჯერ დავახასიათოთ ის ორი რაღაც, რასაც დავწერთ, და მერე უნდა მითხრათ რა შევატაროთ, რა განსხვავება მათ შორის. არა, ორი გვითხარი რომელიმე დაახასიათე, ვინ როგორია? ანუ მოიცადე, კიდე ა მეტი აღარ გინდა? აბა შენ რას ამბობ? აი მოდი დავწერო, თან დავწერო თვისებები. სარგებლობა არ მოაქვს. სარგებლობა არ მოაქვს. აბა შენ რას გეტყვი ვაჟკაცო? აი ფუტკარი შრომობს, ფუტკარი შრომობს. აი ფანქი რა კარგი გოგო ხარ, რა ქვია შენ? თათული. აი რა კარგად დააკავშირა, ნახეთ ფანქარს და ფუტკარს შორის მართლაც არის კავშირი. ფანქარიც შრომობს, აკეთებს საქმეს, ფუტკარიც აკეთებს, ხო მართალია? კარგი, აბა კიდე რას ვიტყვით? ფუტკარი საკვებს გვაძლევს, აი საკვებს გვაძლევს, თავს გვაძლევს, ხო საკვებს?
კიდე არის რაღაც ისეთი ესმა კარგმა კაცმა ნუგზარ ვანიშვილმა მითხრა ის ერკვევა ამ საკითხებში რაღაც ხუთი რაღაც ყოფილა რაც ფუტკრისგან არის ძალიან სასარგებლო ნუ ერთი სანთელი თავფლი ეს დინდგელი ძე და კიდე რაღაც იყო არა ცვილი კი არა რაღაც ძალიან სასარგებლო არა მტვერი არა ყვავილების დამტვერვაში ძალიან დიდ როლს თამაშობს ფუტკარი სწორია და მოკლედ აი რო შევაჯამოთ ფუტკარი შრომობს ჩვენ სარგებელს გვაძლევს და რამდენი რამე ჩამოთვალეთ ფუტკარი მშრომელ ადამიანს გავს ბუზი უქნარა ადამიანს გავს ხო კარგი მოდი კიდე ერთი თვისება რა არის აი ფუტკარი რას ეძებს ყვავილებს ეძებს ბუზი რას ეძებს აა ბუ ხო და რანაირ საჭმელს ეძებს? ესე იგი, ნახეთ აი რა შეა საქმე. ჩვენ ეს იმიტომ მოვიტანე, ჩვენ ახლა მე ფუტკრეობის გაკვეთილი რო არა გვაქვს, თქვენ ხო ხდებით? ჩვენ ადამიანზე ვლაპარაკობთ. ფუტკარი გავს ისეთ ადამიანს, რომელიც აი ეძებს. ესე იგი, გავს ისეთ ადამიანს, რომელიც ყოველთვის სილამაზეს ეძებს. ოღონ როგორ სილამაზეს იცით? აი ფანქარი რო ლამაზია, მაგას კი არა, რა თქვი ჩვენ თავარი რა არისო ფანქარში? გული. ანუ ფუტკარი გავს ისეთ ადამიანს, რომელიც ადამიანებში აი კეთილ გულს ეძებს, კარგთვისებებს ეძებს და კიდევაც აღმოაჩენს. ბუზი თქვით რომ საჭმელს ეძებს, ისიც აი უწმინდურ საჭმელს ეძებს, ხო მართალია? ესე იგი ბუზი გავს ისეთ ადამიანს რომელიც მეორე ადამიანში ყოველთვის ცუცს ეძებს. აი იტყვის რომ ეგ მაგალითად აი შურიანია, ის ძალიან ბრაზიანია, ის ძუნწია იტყვის, მაგრამ ფუტკარი ამას ვერ ხედავს. ფუტკარი ამ ყველაფერს გვერდსაულის და იპოვის ადამიანში აი როგორი თავაზიანია, როგორი მოწყალია, როგორი მშვიდია, როგორი ვაჟკაცია, გესმით? აი ამას ეძებს ფუტკარი. როგორი კეთილია, კი ბატონო. ესე იგი და პაისიათო ეს ამბობს აი ამ შედარებას რო ამბობს და დაახასიათებს. მე ჩვენ გვეკითხება ყველას რომ აბო შენ დააკვირდი შენს თავშიო შენ როგორი ხარ რო ფუტკარს გავხარ თუ ბუსტო როგორ ჯობია რო გავდეთ ფუტკარს რო გავდეთ რა უნდა გავაკეთოთ ადამიანებს უნდა კიდე ადამიანში სიკეთე უნდა ვეძებოთ თავმდაბალი ეხა ნახეთ რა ხდება მოდი მე შემდეგ ხუთშაბათსაც ხო ღვთისმადლით ჩვენ ალბათ შევიკრიბებით. ჩვენ უნდა თან ესე იგი ღმერთს შევავედროთ, რომ ეს საკვირაო სკოლის შეხვედრები გაგრძელდეს. იმიტომ რომ ღვთისმადლების გარეშე არაფერი არ მოხდება. და აი ჩვენ შემდეგ ხუთშაბათს რო შევიკრიბებით, მე ერთ პატარა დავალებას მოგცემთ. ოღონდ ნებაყოფლობითია, ერთ ასე დავალებას გაძლევთ. ოღონ თუ სურვილი გაქვთ და გააკეთებთ, ეს ძალიან კარგი იქნება. მოკლედ, აი ჩვენ ხო ვთქვით, რომ ფუტკარს უნდა დავემსგავსოთ. რითი დავემსგავსოთ, რომ ადამიანებში ვიპოვოთ კარგი საქციელი. მოდი გავაკეთოთ ასეთი რამე. თქვენ რომ მიხვალთ სახლში ამ ერთი კვირის განმავლობაში, რამდენ ადამიანზე შეძლებთ? Ну, მინიმუმ 1-2 ადამიანი. გინდა ოჯახის წევრი იყოს, გინდა მეზობელი. დააკვირდით ადამიანებს და აბა რა კარგ თვისებას აღმოაჩენთ და დაწერეთ ფურცელს. მაგალითად, აი დაწერთ, რომ აი ეთობებოს ესა და ეს კარგი თვისება აქვს. სიტყვაზე ვამბობ. აი მაყვალებებოს ეს რაღაცა ის, ხო? ან ჩემ მეზობელ გიორგის თუ ჩემ მეზობელ თამარს აი ესეთი თვისება აქვს. დაწერთ, რომ აი მე ეს თვისება აღმოვაჩინე. ეგ კიდე იცი ისი ნიშანი იქნება, რასაც შეძლებ რომ შენ სხვა აბა დააკვირდით ადამიანებს ამ ერთი კვირის განმავლობაში. ცუდი არ ეძებოთ. ცუდი რომს დაინახოთ, აი ფუტკარივით გვერდი აუარეთ. ფუტკარი ხო არ ჩაჯდება იმ უწმინდურობაში. ფუტკარი ამ ყველაფერს გადაუფრენს და ყვავილებს, აი თქვენ აი ყვავილებს ეძებს. და ბუზი კიდე იმ უწმინდურობაში ჯდება. ამიტომ აუარეთ გვერდი ადამიანის ცუდთვისებას, თუ რამეს დაინახავთ და ეცადეთ რომ თუნდაც ერთმანეთში ან თქვენს თანაკლასელებში, მეზობელში თუ ოჯახის წევრ მხოლოდ კარგი აღმოაჩინოთ და მე ნახეთ რა მაგარი
ხალხები გამოვან, როგორი მისაბაძი ხალხი აღმოჩნდება ჩვენს გვერდით. აბა შეძლებთ რომ გააკეთოთ? აბა თქვენი იმედი მაქვს რომ გააკეთოთ? აი კარგად ხედავთ. აი ნახეთ, ნახეთ. აი ეს არის ბავშვობა შარავანდედი. ეს ნათლად რო აქვს. ეს არის შარავანდედი და გამოსახავს რომ ვისაც ეს შარავანდედი აქვს, აი ხატებზე, ფრესკებზე რო დაინახოთ, ესე იგი ის არის წმინდანი. და აი მაცხოვრას შარავანდედში აქვს ჯვარი რო აქვს, ხედავთ? აი ნახეთ ჯვრის ქიმები რო ჩანს, ხედავთ? თავთან ჯვარი რო ჩანს, ხო ხედავთ? ხოლო და მხოლოდ მაცხოვრის ხატს აქვს, ანუ იესო ქრისტეს ხატს აქვს ეს ჯვარი. თქვენ ხო შეგიძლიათ მითხრათ ჯვარი რატო აქვს მხოლოდ იესო ქრისტეს ხატს? აბა აი იესო ქრისტე ჯვარზე ეწამა ჩვენი სულის გადასარჩენად, გესმით? ამიტომ აქვს ეს შარავანდედი ჯვარში. მხოლოდ მას აქვს, დანარჩენი არც ერთ წმინდანს არ აქვს. ამიტომ თუ სადმე ნახავთ რომ ხატზე, რომელსაც შარავანდედში ჯვარი აქვს გამოსახული, ის აუცილებლად იესო ქრისტეს ხატი იქნება, გესმით? და აი ამ ხატში არის ხოლმე ჩაწერილი აი ეს ასოები. ნახეთ, ეს არის ბერძნული ასოებია: ომიკრონი, ომეგა და ენი. ეს რას ნიშნავს, იცით? აი როდესაც ეგვიპტეში იყო ტყვეობაში ღვთისრჩეული ერი, იქ მოსე წინააღმდეგის რო გამოიხსნას თავისი ერი და ღმერთს ეკითხება: ვინახარო შენო, ვინ მგზავნისო მათთანო? და პირველად ამბობს ღმერთი აქ ამ სახელს: მე ვარ რომელიც ვარო. ანუ მე ვარ ყოველივე არსებობის მომნიჭებელი. ეხა მაგალითად აი ამ ფანქრის არსებობა ამ ფანქარზეა დამოკიდებული თუ ვიზეა? აი ვინც ეს გააკეთა, თავი შეიქმნებოდა ეს ფანქარი. ჩვენი არსებობა ჩვენზე ხო არ არის? ადამიანი ხო ღვთისგან არის გაჩენილი. ღმერთია ერთადერთი არსება, რომელიც არავის არ შეუქმნია და ის მარადიულად არსებობს. ამიტომაც თქვა რომ მე ვარ რომელიც ვარ. ჩვენც კი ვართ, ეხა ჩვენ ვიტყვით რომ ვართ, მაგრამ ჩვენი არსებობა ჩვენზე არის დამოკიდებული. კარგი, აი ამის ჩვენება მინდოდა. კარგი, ეხა მოდი რაღაცა ერთ საინტერესო ამბავს უყუროთ. კარგი? ძალიან როა გადაგღალოთ, ამას უყუროთ და მამის მადლობით ჩვენი ამასწავლებლის დედა და მრავალჯერ დამიკვნენსია. ჩვენ გენაცვალე, გავარდ. აბა კიდევ ის უნდა რომ თქვას. მოგძანთ. შენ რა ქვია? ნინი, შენ რა უნდა? აბა ბავშვებო, მოусმინოთ ნინის. ახლა უკვე დიდი ვარ. დღეს პირველად სულ პირველად მე სკოლაში მივიდა. ჩანთას ვეცებ, წიგნებს ვეცებ, არ ვივიწყებ არაფერს. რამდენჯერ სავსე ჩანთა ისევ ამო. ბალაკი ფანჯარაზე წველი კატა წევს და ისევ გუტნებს ჩემს უცნაურო რომ ტრიალს ის შოთან უყურებს თანდან ჩანთაო. დაში დაუკარით, გავამხნევთ. გოგო ხარ. ჩანთას ეძებ და ვინც ეძებს პაულობს. შენ აუცილებლად იყო. აბა კიდევ ის უნდა რომ თქვას. მოძან. მე რე შენ მოდი. შენი სახელი გითხარი? ბარბარა. აბა გითხარ. აღმაშენებელი თბილის მოგზანდება ყალყზე შემდგარი რაშით. გული გაიმაგრებული, გაიმაგრებული, გაიმაგრედა. გადავგვიტოვე და რაც გახვედრებთ თვით მოვიწონო თავი. ვერ ვიდავითეთ, ვერ ვითამარეთ, ვერ ვიდით გორეთ დავით. მიწა გაგუყიდეს, ხორცი დაგუფლითეს, გული ამოგუგულიჯეს, ტანჯით გარეთ ფეთქებების თოლს ფეთქებენ, სულში გვაფურთხებენ დავით. გადამთიელები უცხო წამელები ტაძრებს ფეთქებიან დანით. გადამიარეთ ასე დაგუბარე, გადაგვიარეს დავით. ერმოჩაგვლეტა და ერთ-ერთი ჩვლეტა წესი დაღანით. ტაოს მირტირით ერეთ, მირტირით სამცხეთ, მირტირით დავით. უნაში საქართველო შენი, საქართველო გულში დაჭრილია ხარი. არ დაიჩოხებ წინდაშენია დავით. ქალაქისე ყავის იბადებიან დღესაც ლოყვის არის გორანი დავით. აღმაში მეფე ჩვენ სულხა შენ გუპატრონი შენ სულითა და ფარით სხვა ღმერთს არ ავჩნოთ. სხვა ხატს არ ავჩნოთ, სხვა კაცს არ ავჩნოთ დავით. აღმაშენებელი თბილის მობზანდება თეთრი გიორგის მადლით. სალ მუმლი მუხასალ მუმლი მუხასალ დავით. შენ გენაცვალე. Gracias.
Barbara Okropirits. Aba gaiket. Vadi, aba erti şens gitkari da tavamtavit. Şey rakuya da rogari. Yo. Georgi. Tsabakhitse. Aba şen da uk. Tsavit. Ogi. Avri. Oy şara ukvabi vena. Masqarafes. Uchania tavitqili dedai. Çen gena tsav. Ay katsitse gaqopila. Qolapes ro dedaina urchevnia tavitqili dedaina. Katsitse gaqop. Gaiket. Şey rakuya kudrec. Nutsa. Rogari. Nutsa chadune. O şen denats. Aba tsavit. Amalbat kovaktan gins ama beuri mina xasomia atas şubi dahmali beurjel piris pindgovia magram artsert khel chers patnos ukan ar daukhvia damikravs kinis perangi gamikvat gamikhvia aha madlova gmes qelapristis kargi me vitsi ro ekha tken chota moitskinet da daigalet pirveli shekhodristis ამით შემოვიფარგლოთ. ნახოთ მერე კიდე როგორ გაგრძელდება შემდეგ ხუთ შაბათს. ჩვენ ახლა ავდგეთ და ერთად ვილოცოთ ერთი ლოცვა. ჯერ მე ვიტყვი ამ ლოცვას და მერე თქვენ გაიმეორეთ ხო? აი ავდგეთ და ისევ აღმოსავლეთით შევტრიალდეთ.